ლემონ ბერძენიშვილის საავტორო გადაცემა ლიტერატურული ქალაქები გამოგონილი ქალაქი, გამოგონილი სამყარო გაჩნდა ჯერ კიდევ ძველ ბერძნულ ლიტერატურაში. შეიძლება მანამდეც იყო, ჩვენ ახლა ვერ ვადასტურებთ. ეს რაზე მიუთითებს, რომ არსებობს რაღაცა იდეა, რომ არსებობს ეგეთი ქალაქები, რომელშიც რაღაც ისე არ არის, როგორც ჩვეულებრივ, და რომ ეს მაგარი ქალაქებია, და ეს უნდა იპოვო, უნდა საპოვნელია. ჩვენ ეს არ გვიკვირს, იმიტომ რომ აგერ ჩვენს დროში ვიპოვეთ ის ქალაქი, რომელიც გამოგონილი არის თავისი არსით, მაგრამ თურმე ამ სახელის პატარა დასახლება მაინც არსებობს. სამხრეთ ამერიკულ ლიტერატურას არ შეეძლო, არ შეექმნა გამოგონილი სამყარო, იმიტომ თავიდან ბოლომდე არის ეგრეთ წოდებული მაგიური რეალიზმის ქვეყანა, რაც ეს ოქსიმორონია, რაც ქონდა, ეს ცხელი თოვლის მაგვარი სიტყვებია, მაგიური რეალიზმი, რაც ქვია, თუ რეალიზმია მაგიური როგორღა, მაგრამ მაგიური რეალიზმის ძალა იმაში მდგომარეობს, რომ ამ მაგიურ ამბებს ისეყვება, ვითომ ნამდვილია და გაჯერებს, დამაჯერებლობა აქვს მაღალი. უჩაში რომ მიდიხარ, გონია რომ რომელიმე არკადიო ან პოლკოვნიკი ბუენდია ვიღაცა შეხვდება აუცილებლად და აუცილებლად მოხვდები მაკონდოში. გაირკვა, რომ არის პატარა დასახლება მაკონდო, არა კატაკაკდან, თუ წახვალ თურმე ეგრეთ წოდებული ბანანის მხარეში, ანუ ბანანის ზონაში, ჩრდილო-დასავლეთ კოლუმბიის მიმართულებით, მასა და სიენაგას შორის არის პატარა დასახლება, რომელსაც ქვია მაკონდო. ოღონ, იქ თუ წახვალ და მოხვდები, თორე იქიდან ვერანი ვერ ბრუნდება. ასეთი თქმულება არსებს, მაგრამ ეს მაკონდო თურმე არსებს. ოღონ, მას არანაირი კავშირი იმ სამყაროსთან, რომელიც შექმნა მარკესმა, რა თქმა უნდა არ აქვს. ეხლა ეს მარკესთან თურმე ეს ქალაქი, ეს მაკონდო ჩნდება 40-იან, 50-იან წლების მოცხოვრებში. ანუ პირველად არ ჩნდება მის მთავარ რომანში, თვითონ მე მგონი სრულად სამართლიანად თავის საუკეთესო ნაწარმოებად, პატარა ნაწარმოებად, 11-ჯერად გადაწერილი და გადაკეთებული პოლკოვნიკ ზარენ არწეს, იმას მიიჩნევდა და იქ მართალი გითხრათ მაგიიდან რა დარჩა, გარდარწმენისა, მე არ ვიცი, მაგრამ ისიც გამოგონილ სამყაროში იქ ნათქვამია, რომ პოლკოვნიკი არ ტყდება და არა თუ არ ტყდება, იგი აღმოაჩენს სხვებს, რომლებიც არ ტყდებიან. ანუ მარტო არ ყოფილა ამ ბრძოლაში. ფანტასტიკური ნაწარმოებია, მაგრამ რაც შეეხება ყველაზე მთავარ ნაწარმოებს მარკესისა, რომელშიც არის ასე თქვა გამოგონილი სამყარო, ესა გამოგონილი სამყარო და გამოგონილი დრო იბადება და კვდება. მაკონდო მე-19 საუკუნის 40-იანი წლებიდან მე-20 საუკუნის 30-იან წლებამდე, ანუ მთელი საუკუნეა, და ამ საუკუნის განმავლობაში შეიცვლება 6 თაობა. ეს 6 თაობა არის იმისთვის, რომ აჩვენოს, განვითარება ხდება, გადაგვარებაც ხდება, მაგრამ უკანასკნელიც რო გადარჩენილიყო, სამყარო უკეთესი იქნება. აი ამის ჩვენება უნდა. გამოგონილი არის მაკონდო იმიტომ, რომ შეუძლებელია ჩვეულებრივი ქალაქი მართლა შეიქმნას და მას ჰქონდეს საწყისი. მაკონდო იყო ძალიან პატარა, მაგრამ ძალიან პატარა მაკონდოში კი არ განვითარდა იმ ქვეყნის ისტორია, რომელზეც წერს. ანუ ეს კი არ არის კოლუმბიის ისტორია საუკუნის განმავლობაში, თითქმის მე-19 საუკუნე. ეს არის სამყაროს ისტორია მთელი არსებობის განმავლობაში. ეს სამი რამა შეუძლებელი არის რეალურ ტერიტორიაზე. ორი დრო არსებობდეს. რეალური ტერიტორია, ქრონოტოპი, იბამს ერთ დროს. ამ დროში ასეა და იმ დროში ეს ადგილი სხვანაირია და ისეა. და გამოგონილი ყოველთვის შეიძლება ერთნაირი იყოს. ესაა მისის საიდუმლო. გამოგონილი სამყარო მარკესსაც, ასტურიასსაც, პუენტესსაც დაშჭირდათ იმიტომ, რომ იყო რეჟიმები და იყო ცხოვრებები, რომელიც ვერ უშვებდა ვერანაერ. აი ახლოსთან მის უკრიტიკასაც კი. ამიტომ ამას გამოიგონეს. გამოგონილ სამყაროს აქვს ეს ხიბლი. პირველი, ცენზურა ძალიან იოლათულის გვერდს, მეორე, არ ეშინია დროის. გამოგონილი სამყარო, გამოგონილი ქალაქი და გამოგონილი პერსონაჟები არის ლიტერატურის არსი. ჩემი აზრით, ძეგლი უნდა დაუდგას მსოფლიო მარკეს მაკონდოს გამოგონებისთვის. იმის გამოგონებისთვის, რომ სისხლის აღრების შიშმა
და არასწორმა საფუძვლებმა შექმნა ქალაქი, რომელმაც კი ნაღა მიხსნა სამყარო, მაგრამ საფუძველი იყო. ამიტომ იგი დაინგრევა. ყველაზე დიდი ბედნიერება ამ ნაწარმოებში არის ის, რომ იქ ის ბედურება მოხდა. ამ რაღაცნაირად, რაც იყო გამოგონილი, დამთავრდა.